ბრიტანული ლეგენდა კრისტალ ბენზე. ითამაშე რაც გინდა და აგროვე გათამაშების ბილეთები და ყოველ მეორე დღეს. ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში მოიგე 25 Range Rover-ი. კრისტალ ბეთი, მუდამ ნომერი პირველი. გამარჯობა. მოგესალმებით. ლუც დღეებში ჩვენ როგორც ყოველთვის თქვენთან ერთად ავართ და ხო არის ცხოვრებაში დღეები, რომელსაც იმახსოვრე რა. ერთ-ერთი ასე დღე იქნება ერთ-ერთი ადამიანისთვის დღეს. დამწუნებული ვარ ამაში. ეს რიგით მე-11 გათამაშება ძალიან მხატვრული იყავი. დიმიტრი ობოლაძე, ბაბი კირკიტაძე, ბრიტანული ლეგენდა და გთხოვთ დოლურისაკენ. ეს გავისურვო. კარგად ხარ? ოჰ, გადასარევია. ეს არ ვიცი იმის გაკეთება. ეს კარგი, დავიწყო და ვნახოთ რა. 1, 2 და 3 ჩაირთო დოლურა, რაც იმას ნიშნავს, რომ სულ მალე გამოვავნენთ იმიღბლიანი ადამიანის ნომერს, რომელიც მოიგებს 25 სულ ახალ-ახალი Range Rover Evoque-დან ერთ-ერთს. მაგრამ მეგობრებო, დღეს თუ თქვენ არ გაგიმართლებთ, თქვენ აუცილებლად გაქვთ შანსი სექტემბრის ბოლომდე, შუა რიცხვებამდე, რომ იყოთ ის იღბლიანი ადამიანი და წესები უცვლელია. თქვენ უნდა განათავსოთ ფსორი სპორტის ნებისმიერ სახეობაზე, ასევე ითამაშოთ სლოტები, კენო, ჯეტიქსი, მაგიდის თამაშები, ლაივ კაზინო, დააგროვოთ ბილეთები და ყოველ ორშაბათს, 4 შაბათსა და პარასკევს ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში 18 საათსა და 45 წუთზე თქვენ გეძლევათ შანსი რომ გახდეთ სულ ახალ-ახალი Range Rover Evoque-ის მფლობელი. მე აქვე არ შემიძლია არ აღვნიშნო, როგორ წინ მიიწევს იჯით იყვავი ჯეკპოტი 5,800,000 ლარს გადაცდა, რაც იმას ნიშნავს, რომ სულ მალე გავიგებთ კრისტალ ბეთის მილიონერის შესახებ, რომელიც ამდენი მილიონის მფლობელი გახდება. 5,900,000 გადაცდაო, მადლობთ. კიდევ ერთხელ ვარ გამიმეორო, არ შემიძლია ყვავით თუ ხარ ეგეთი უნდა იყო თქო რა. სანამ არ გათამაშდება, შენ ეგ ფრაზა უნდა თქვა. კი. დავიწყეთ და ვრეკავთ ნომერზე. ის მოიგებს იმას რომ უთხრა ყვავი და რაღაცა ხო ისე. არ გამო. დავიწყე, მოდი, კი. 5 5 7 9 4 4 განმეორდები და გეტყვით, რომ ბოლო 3 ციფრი საიდუმოა და ახლა ვცდილობთ და ვუკავშირდებით იმ ადამიანს, ვინც დღეს ძალიან უნდა გავახაროთ, ხო? ძალიან. უძალიანესად. შავი. შავია დღეს, შავი Range Rover Evoque-ია თქვენს წინაშე. შავი ყვითელში. და ზარი გავიდა. ეს გავიდა, საწავიდოდა. კარგი. ეს აქ დავდოთ. ბატონო. ყველაფერი კარგად უნდა დასრულდეს. აუცილებლად. ჩვენი მეგობრისთვის. რაღაცნაირი ზარია, ქვევრში. აი, რო გვეპასუხებს, გავიგოთ, სად არის ეს ადამიანი. წამზომი ჩაირთო. ბრიტანული ლეგენდა, რიგით მე-11 გათამაშება. ზარი გადის. არიღებს. აცადე, აიღებს, აცადე რა. აქედან რა ვაცადო, რა არ ვაცადო, მე არ ვიცი. ერთიც. აიღე. კარგი. და კრისტალ ბეთი გაძლევთ მეორე შანსს. 3 2 ნახონდის. მეორე შანსს გაძლევთ და ვრეკავთ ხელახლა იმავე ნომერზე. ნუ დასანანი იქნება. გქონდა სხვათა შორის ერთხელ და გაგახსენე. 5, კი, მახსოვს. 5 7 9 4 4 კი ბატონო და ახლა აუცილებლად უნდა გვიპასუხოთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელი რამეა. ახლა არ პასუხი. ჯერ ხა მეორეთ მიდიგდი ამოიღებოდი, მე დრო გადის ყველაფერს რო თავი დავანებოთ. როგორ გავიდა. მე რა ხარ? აბა. გავიდა. უცხო ნომრებს არ ვიღებთ არა მე? ეს ის შემთხვევა, როცა აუცილებლად უნდა გვიპასუხოთ, რა დროს უცხო ნომრებზე არ პასუხია. ძვირფასო მეგობარო, კრისტალ ბეთის შესანიშნავო მომხმარებელო, როგორ მივმართო მითხარი კიდევ? მე სანდერვილობ. ხელა? გამამხნევოთ. ეხლა რამდენი ადამიანი კრისტალ ბეთის ოფიციალურ Facebook გვერდზე უყურებს ჩვენ ლაივს და ოცნებობს, რომ მისი ნომერი ამოვიდეს და მას დავუვეკოთ. მოკითხვა მათ ყველას. პირდაპირ ეთერში ტელეკომპანია იმედის ტელევიზიას ვინც მოკლედ უამრავი ადამიანი ოცნებობს თქვენ ადგილას ყოფნას. წეღან რო თქვი მე რომ ესე დღეები არის თქვა ცხოვრებაში ყველაფერი ხდება. ერთ-ერთი დღე არის ეს რომ დაგირეკავენ მოიგებ მაქრას და მე ამისთვისაც ეგეთი დღე იქნება. ოღონ პირიქით. დაურეკავენ და თვითონ ამბობს უარს არაჩვეულებრივი. მე რომ მოყვება ხო ის ცოტა ხე აი ბიჭო ვიჯე კიდე რო ეკავთ აი არა ვიღეთ ხო რაღაცა და მანქანა
აიღე ხა. მეთო ორ გამოტოვებულ ზარს რომ ნახავს და რომ მიხვდება. შენ რას ნერვიულობ? ჩვენ ყველაზე მეტად ნერვიულობ და ახლა ეს აქეთ. სამწუხარო ვილში გადმოინაცვლა და დოლურის დატრიალების გარეშე გამოვავლენთ მეორე აბონენტის ნომერს და თქვენ აუცილებლად უნდა გვიპასუხოთ, აი თქვენ ხართ ის იღბლიანი ადამიანი, რომელიც ოცნებობდით რომ ეხლა მე და მირეკეო და აი გირეკავთ. ეხლა მომისმენ. და აბა ვრეკავთ ხა უკვე მიჩქარი. ნომერზე, ეხლა ჩქარა დარეკე. 5 7 4 5 9 9 ნაკონტროლება იმას. აკონტროლებულ. აბა ვნახოთ მეორე მცდელობა როგორ ჩაივლის. ნაუ. გავიდა. ზარი არის. აუ, ამან ახაცა, ბატონო. გამარჯობა. საღამომშვიდობის გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ახარ? გამარჯობა, გისმენთ. წეღავ რეკავდით ერთ ნომერზე არა იღო იმან. მე დოლურადან ამოვიღე მეორე ნომერი და დაგირეკეთ ეხა თქვენ. თქვენი სახელი. ობოლაძე და ბაბი კირკიტაძე გირეკავთ კრისტალბეტის სახელით ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში ვიმყოფებით ეხლა ჩვენ. და თქვენი სახელი უნდა გითხრათ. რა ქვია თქვენ? თეიმურაზი. თეიმურაზ, რა ვიღაცას ელაპარაკებოეთ, რამე საქმეზე ხართ? ნუ სამსახურში მუშაობ. სამსახურში, კარგია, კარგია, ბევრი კარგია. ხალხია? ბევრი ხალხია მან? თეიმურაზ, ბევრი ხალხია მან? საკმაოდ. ხდებით ეხლა რაზე გირეკავთ თუ ვერ ხდებით? მოიკითხე. რა ხდება თქვენს თავს ხდებით? თეიმურაზ რო არა გვაქვს, მოკლედ პირდაპირ უნდა გითხრა. თქვენ მოიგეთ Range Rover. Range Rover ოკი. გილაცა. თეიმურაზ. მადლობა, დიდი მადლობა. თეიმურაზმა მოიგო. გაუმარჯო. გილაცა. კარგი თეიმურაზ. ხარეთ, მადლობა. მადლობა თქვენ და მადლობა კრისტალბეტს. სამუშაო დღე იწურება, შეგიძლია წახვიდე. მადლობა, ძალიან გამახარეთ, მადლობა. გაიხარეთ. მადლობა თეიმურაზ. ბაბა შენიცი მოიკითხე ყველანი მან და გილოცა ამ დილმოგებას. მადლობ, დიდი მადლობა. თქვი კიდე ერთხელ. დაგეშვიდობებით, კარგად. კარგად, მადლობა. კარგი დღე იყო. თეიმურაზმა ხატრული დასაწყისი კარგი და დღე იყო, შენიერი ამის თეიმურაზისთვის კარგი დღე იყო. შენიერი იყო, ჩვენთვისაც. იმ უიღლოსთვის არ იყო კარგი დღე, იღვლიანი იყო ტელეფონი არა იყო. გაჩერდი. პარასკევს შევხვდებით. 4 შაბათს. პარასკევს. ბრიტანული ლეგენდა კრისტალბეტზე. ითამაშე რაც გინდა და აგროვე გათამაშების ბილეთები და ყოველ მეორე დღეს. ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში მოიგე 25 Range Rover-ი. კრისტალბეტი, მუდამ ნომერი პირველი.